მოგესალმებით, ეს გადაცემა გურის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. პოლიტიკური პარტიების ნაწილმა წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო და რეგიონებში დაასახელა ოფიციალურად მათი მაჟორიტარობის კანდიდატები. სამცხე-ჯავახეთში ამ ეტაპზე ოფიციალურად კანდიდატი მხოლოდ ორ პარტიას ჰყავს, ეს არის ქართული ოცნება და ევროპული საქართველო. ჩვენ გადავწყვიტეთ გურის აქცენტის ეთერში გაგაცნოთ ხოლმე ეს დეპუტატები, კანდიდატები და მათ ისაუბრონ საკუთარი ხედვების შესახებ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენი სტუმარი იქნება ევროპული საქართველოს კანდიდატი არსენ კარაპეტიანი. მოგესალმებით ბატონო არსენ, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დავიწყოთ საუბარი თქვენი ხედვებით. 2016 წელსაც იყავით ნაციონალური მოძრაობიდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. მაშინ ვერ გაიმარჯვეთ, ზეემ კოიანი ყავდათ ესეთი მნიშვნელოვანი კანდიდატი და კონკურენტი და მან გაიმარჯვა 16% დააგროვა ხმების რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი ამ არჩევნებზე. პირველ ტურში ყოველ შემთხვევაში ასეთი შედეგი დადგა. ახლა თუ იყო მოულოდნელი აი თქვენი დასახელება და როგორ ფიქრობთ წინ როგორი არჩევნები გელოდებათ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. არა, რაც ეხება 16%, არ იყო 16%, საბოლოო დათვლის შედეგად იყო 26%. ანუ 26% მქონდა მე და ნუ თავისთავად გამარჯვა ჩემ ოპონენტმა, მაშინ ეს იყო ენზელ მკოიანი. ნუ არ მიმაჩნია რომ ეს არჩევნები იყო რა წაგებული, ეს არჩევნები იყო ის არჩევნები, სადაც წინანდარი ჩაიყარა ჯავახეთში ოპოზიციურ მოძრაობას. ანუ შეიქმნა ოპოზიცია, რომელიც მოგეხსენებათ, ანუ ბოლო შედეგი იყო საპრეზიდენტო არჩევნებზე 48% წაიღო გაერთიანებულმა ოპოზიციამ. აი ამ შედეგის გამო იყო მაშინ ეს არჩევნები და მაშინ დაიწყო ეს მოძრაობა, ესე დავარქოთ ოპოზიციური მოძრაობა. ნუ რაც ეხება ახლა ჩემ ხედვებს, ხედვა არის ერთი: გავანთავისუფლოთ ქვეყანა რუსი ოლიგარქისგან. და კიდევ ერთხელ მანამ გადავალ სხვა თემებზე, გავიხსენოთ დღეს არის 7 აგვისტო. დღეს არის ის დღე, როცა საქართველოს ძალიან ბევრი ღირსეული შვილი დაკარგა, ანუ გმირები, მაგრამ ერთდროულად საქართველოს მაშინ ჩაიდინა სრულად საქართველოს სრული გმირობა, რათა გააჩერა რაღაც და რაღაც მომენტში მტერი მისცა საშუალება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორს, კი ვფიქრობთ ცოტა დაგვიანებით ჩაერთნენ, მაგრამ მაინც ჩაერთნენ და ოკუპაცია აღარ გაგრძელდა. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვახსენოთ, რომ საქართველოს, ანუ ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული, ამას ჩვენ არ ვაპატიებთ მტერს და არ დავივიწყებთ და აუცილებლად მეკპირდებით. ძალიან ახლო მომავალში საქართველო იქნება გამთლიანებული. კი ბატონო, ახსენეთ რომ ჩვენი მთავარი მიზანი არისო ოლიგარქის ჩამოშორება, ბიძინა ივანიშვილს გულისხმობდით ალბათ ამ სიტყვაში. მესმის რომ ეს არის მთავარი მიზანი, მაგრამ თუ მოხდა ისე რომ გახდით პარლამენტარი და ზარმატებებს გიზრდებთ, იმ შემთხვევაში ვერ ეტყვით ხალხს რომ მე მხოლოდ ოლიგარქის ჩამოშორება მინდოდა და რაღაცა ჩემი ხედვები არ მაქვს, ხო? მინ ცოტა გვაქვს დრო, განაცების ფორმატი არ არის იმდენი რომ ძალიან ბევრი ვისაუბროთ, მინდა კონკრეტულ თემებზე თქვენი კონკრეტული ხედვები მოვისმინოთ. შესაძლებელია თქვენ არ იყოთ კონკრეტულად ამის წყვეტილი, გადამწყვეტი პირი, ხო? გადაწყვეტილების მიღების პროცესში არ იღებთ მონაწილეობას, მაგრამ თქვენი ხედვა გექნებათ იმისთვის, რა უნდა გაკეთდეს, რომ აი ეს პრობლემები, რაც არის მაგალითად ახალქალაქსა და ნინოწმინდაში, არ იყოს ჯავახეთში. პირველი, რაც ალბათ ყველას ახსენდება ხოლმე, როცა ჯავახეთს გაიგებს ან ახალქალაქსა და ნინოწმინდას, ნინაც სამცხე ჯავახეთს, არის ხოლმე ენის ბარიერი. პრობლემა, რომელიც იქმნება სახელმწიფო ენის არცოდნასთან დაკავშირებით. მე მინდა 2014 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის შედეგები გითხრათ. სამცხე ჯავახეთში მცხოვრები 81000 ეთნიკური სომეხიდან ქართულ ენას თავისუფლად მხოლოდ 16000 ფლობს. ძალიან კარგია თქვენ ფლობთ ამ ენას და არ გაგიჭირდა ჩვენთან მოსვლა სხვა კანდიდატებისგან განსხვავებით. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება დავძლიოთ ეს პრობლემა ენასთან დაკავშირებით და რა შეიძლება რომ გაკეთდეს? როგორია თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით? აიცით რა როგორ არის? საერთოდ ამ პრობლემის ფესვები არის ცოტა ღრმა, უფრო ღრმა რა ჩავხედოთ. ნახეთ როგორ ხდება. ვიცი რომ ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას ძალიან ისე გამიხილოთ, მაგრამ გეტყვით მოკლედ. ჯერ ადამიანს, კი ბატონო, აი არ არის რამე განსაკუთრებული, ხო, ქვეყანაში ცხოვრობ და ფლობ სახელმწიფო ენას, წესით არ არის არც გასაკვირი, არც, მაგრამ ჯავახეთის სიტუაცია არის სხვა. იყო წინა დროს, ანუ აღარ მინდა იმით ძველ დროს და ასე შემდეგ, იყო პრობლემები, მაგრამ მერე მოიხსნა ეს პრობლემები იმით, რომ საქართველოს, ანუ ჯავახეთის ახალგაზრდობის სადღაც უკვე ბოლო მონაცემები, რაც მე მახსოვს, მაშინ ვიყავი ჩართული, ანუ 12 წლამდე უკვე სადღაც 75-80% ახალგაზრდობის სწავლობდა საქართველოში უმაღლეს განათლებას, ანუ იღებდა საქართველოში. ეს ნიშნავს და ავტომატურად, რომ ჩამოსვლისას მეორე პირველი კურსი და უკვე ფლობდა რაღაც დონეზე და დამთავრებისას თითქმის იდეალურად ფლობდა სახელმწიფო ენას. მაგრამ სამარცხვინოდ ოცნებისთვის ეს შედეგი არ იქნა გამოყენებული. და როგორ გამოყენებული? ანუ ამ ხალხის დასაქმება მომავალში რაღაც თანამდებობრივ სტრუქტურებში, სფეროებში, რაც მისცემდა ახალგაზრდებს, ანუ ახალთაობას სტიმულს, რომ ეს სწავლა განვითარებოდა, ეს ცოდნა სახელმწიფო ენის, რომ ცოდნოდა, რომ
დასჭირდება. Ar getuit, recit, ai saval de bulot, anam de obazim, tu rehla, realot, isetivitare bagoks, zam pe britanam de obazim, sam suharot, ide vertrel, parlament ciro saval de bulot, sahem ciporagat, smohele, sunt aici, sahem ciporagat, unda plobdes, este absurd, iar otkvat, uari, cu amaz. Este ide verti problema, sa gero dat se bule pe psi versa obrobe în cartul ăsta, ahșie, sa gero bule schodome bitski, țara, sahem ciporagat, nezda, iar sa comentar za vreca comisie, ne-am oberoare. Mai mesmi, tu care sa-ți ambot, მაგრამ არ მინდა ერთი დეტალი გამოგვეპაროთ. თქვენ თქვით რომ 2012 წლამდე იყო შედეგი დადებული, მაგრამ ამის გამოყენება არ მოხერხდა. თუმცა 2008 წელს 8 წლის სამხრეთის გარეჯის სტატია ვნახე მე, სადაც ხშირად იყო ამაზე საუბარი, რომ პრობლემას წარმოადგენს ენა, დასაქმების კუთხითაც, განათლების კუთხითაც, ამიტომ გადიან ადამიანები გარეთ. ანუ ნიშნავს 2012 წლამდეც იდგა ეს პრობლემა. Პრობლემა იდგა მუდამ, მაგრამ არის აი არის მთავრობა, რომელიც ფიქრობს ამ პრობლემის მოგვარებაზე, არის მთავრობა, რომელიც ბოდიში და ჟარგონის atareb sam problemas arhedavs dges var chveni realobashi tavroba dghevandeli samtsqorte arhedavs sam problemas imitor es aris erti natsili im miwiqebis politikis ratsats akhortsielebs dghevandeli mtavroba ginda javakhetis memor dan javakheti aris ertad erti kutkhe romelis aris absoluturat miwiqebuli me da magalitistvis minda eksperimenti chavatarot kho dges ro rukazevt kho dghevandel premier ministro achvenos sadaris akhalkalaki zan vechobro egreve mozebno sadaris es akhalkalaki da am politikis shedegia ro miwiqebuli miwiqeba ras ნიშნავს მივიწყება, ნიშნავს პრობლემების მივიწყება, ადგილობრივი ხალხის განვითარების მივიწყება და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო. ენის არცოდნაზე რახან დავიწყეთ საუბარი, არცოდნა ხშირად ხდება სამუშაოს არ ქონის მიზეზიც. სწორედ ამის გამო ხდება, წერან თქვენ სახსენე და ამის გამო ხდება გადინება, ხო, ამ ადამიანების მისთვის რომ დასაქმდნენ. სანამ სამუშაოზე ვისაუბრებთ, იქამდე მინდა გითხრათ, რომ ახლა უკვე ძალიან ბევრი ახალგაზრდა სწავლობს ქართულს. თუმცა არიან ახალგაზრდები, რომლებიც ერევანში მიდიან, თქვათ, ჩასაბარებლად და უმაღლეს განათლებას იქ იღებენ, შემდეგ ბრუნდებიან და შემდეგ უკვე უჭირთ დასაქმება. დასაქმების პრობლემა შევეხოთ, რამდენად ხშირია სიტუაცია, როცა გადიან საქართველოდან და რადგან აქვე საქმდებიან და ეძებენ სხვაგან. Ამ როგორ? კი, გავიგე კითხვა, გასაგებია. აქ არის სხვა სიტუაცია. აი, ეხლა ის გადავდოთ ეს მეორე ასპექტი, რომ სტუდენტი ზოგი ჩამოდის, ზოგი აღარ ჩამოდის, ეგ თავითი გადაწყვეტილება, თავითი არჩევანია და როგორც უნდათ. ეხლა მე ვიცი, რომ რეალურად სადღაც 90% უკვე ერჩევს საქართველოს უმაღლეს საგამათლებლო ვუზებს, უნივერსიტეტებს და ასე შემდეგ. ანუ ეს ნიშნავს, რომ ესენი დაბრუნდებიან და აუცილებლად მომავალ მთავრობა უნდა შექმნას ეს პირობა, ეს ხალხი დასაქმდეს. ეს ერთი მხარეა. რაც ეხება კითხვის მეორე მხარეს, რომ გადიან და აი სამუშაოს არ მქონის გამო ეძებენ სხვაგან და ეს მიგრაცია რაღაც არის აშკარა ტენდენცია მიგრაციის. კი ბატონო, იმ ფონზე როცა ჩამოშლილია ეკონომიკა, გადასახადები აწვება ბიზნეს, კი ყველა ხო ვერ დასაქმდება სახელმწიფო სტრუქტურებში, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ეკონომიკის და დასაქმების კერძო სფერო და ბიზნესი. ანუ დღეს ბიზნესი არის გადაშენების პირაზე, გადასახადი აწვება, შემოსავალი იცით, გაჩერებულია ქვეყანაში ეკონომიკა. Ну, зда არის, შესაბამისად, чем მცირდება სამუშაო ადგილები და შესაბამისად, ну, ხალხი აბა ეხლა უსაქმროთ თემში ერთად. გამოსავალი არ აქვს, გამოსავალი არ აქვს. ანუ სახელმწიფომ შექმნა დღეს ის ვითარება, აი არ ვამრალებ ეხლა 100% სახელმწიფოს, მაგრამ აი ლომის წილი ამ მიგრაციის და უსაქმრობის ეკუთვნის მთავრობის უნიათო მართვას. Კი ბატონო, ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ მოვისმინოთ კომენტარები ქალბატონების, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში თითქმის რჩებიან მარტო ქმრების გარეშე და რომელთა ქმრებიც რაღაც მხოლოდ ზამთარში ჩამოდიან მათთან და დანარჩენ სეზონს ატარებენ სხვა ქვეყანაში სამუშაოდ. მოვისმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. Სტუდენტი გოგო მყავს და ჯარისკაცი ბიჭი. ქართულ ჯარში მსახურობს და მინდა რომ აქ აიწყოს კარიერა, დასაქმდეს და მამამისი ვიცლობით უცხო ქვეყანაში არ მოუწიოს სამუშაო საძებნელად სიარული. ჩემი მეუღლე უკვე წლებია 6-7 თვით კრასნოდარში დადის სამუშაოდ, იმისთვის რომ ოჯახი არჩინოს. ზამთარში იყო ჩამოსული 2 თვით. უკვე 3 თვია რაც ისევ წავიდა. ბავშვის გაზრდაში დედამთილი მეხმარება. ბანკის წესები გვაქვს დასაფარი. კიდევ ბევრი საოჯახო პრობლემაა. ამიტომ უწევს წასვლა. აქ რომ იყოს სამუშაო, ჩვენთან ერთად იქნებოდა. დაბრუნდი სტუდიაში, გავაგრძელოთ საუბარი აი მიგრაციის პრობლემით. ქალბატონები საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ მიდიან მათი ქმრები და არიან რა მთელი წლის განმავლობაში სხვა ქვეყანაში სამუშაოდ. აი ამ პერიოდში, წელს, როცა იყო პანდემიის პერიოდი, როცა გასვლაც მათთვის შეუძლებელი იყო და ალბათ შემოსვლაც შეუძლებელი იყო, რა სიტუაციაა ახლა ჯავახეთში?
ჯავახეთში როგორც მთელ საქართველოში არის მძიმე სიტუაცია, მძიმე ეკონომიკური სიტუაცია. კი, მართალი ბრძანდებით, ეს ხალხი წელს დარჩა თავის სახლებში, რეგიონებში, მაგრამ დარჩა ერთია. ანუ დარჩა შემოსავლების გარეშე. იმიტომ რომ ცირით, არა, ვერ მუშაობენ, გეტყვით. აი შეიძლება რაღაც ისეთი წინ ვახსენე, ხო? ყველა პრობლემა იწყება ოლიგარქიული მართველობიდან. ეს ხალხი შეიძლება რომ ამ ხალხის დასაქმება ყოფილიყო რეგიონებში და რაიონებში, როგორ? მაგრამ სამწუხაროდ არის, ხო? ეხლა არ მინდა კერძო ციფრებში ჩავრმავდე როგორ და 90% ტენდერი რო იგება ერთი ფირმის მიერ ნეპოტიზმია. ანუ დასაქმება უკვე არის პრობლემა, როცა გეუბნები ჩეულებრივი რაღაც სამუშაო, ხო, ეს ფირმა რომელიც მოიგებს, შემდეგ ასაქმებს ხალხს და არის ისეთი ვითარება, მე მგონი თქვენთან იყო თუ დევს ეს ოფიციალური ინფორმაცია, ყოფილი, ანუ ყოფილი ჯერ მოქმედია ეს მაჟორიტარი დეპუტატის ფირმა, 90% ტენდერების მოიგო ერთ ფირმამ და ასაქმებს ამასობაში თავის მეგობრებს, ახალბედს და ნათესავებს. ანუ ხებს აღარ აქვს. ანუ აღარ არის თავისუფალი კონკურენცია. მთავრობის ძირითადი ფუნქცია რა არის? შექმნას პირობები და არ შეუშალოს. ბიზნესის თვითონ განვითარდება და ხალხის მოძებნის სამუშაო ადგილს თუ არ შეუშლი და თუ შექმნი პირობებს. მაგრამ სამწუხაროდ დღეს ვართ იმ რეალობაში, რომ ხალხი დარჩა ადგილზე, ცდილობს მიწაზე იმუშაოს. თავისა სოფლის მეურნეობაში, მაგრამ აქაც აღმოჩნდა რომ აი უმძიმესი პრობლემებია მიწებთან დაკავშირებით. და არის ფაქტიც, ნაკითხოთ. თქვენ როგორ შეძლებთ დაეხმაროთ ამ ადამიანებს დეპუტატობის შემთხვევაში, პარლამენტარობის შემთხვევაში? შეგიძლიათ თუ არა რაიმე ინიციატივით დაეხმაროთ ამ ადამიანებს იმისთვის რომ დაარჩნენ აქ კონდეთ ის გარემო, რაც თქვა სხვა ქვეყნებში აქვს და აქ მიხედონ თავიანთ ოჯახებს და არ დატოვონ თქვა წლების განმავლობაში მარტო და სამთვით არ დაბრუნდნენ ხოლმე. ამ კითხვის პასუხად უნდა გადავხედოთ ძირითად პრინციპებს, რასაც რითიც მოდის ჩემი პოლიტიკური გუნდი მომავალ მთავრობაში, ხო? მოდის იმით, რომ შევამციროთ გადასახადები, მეტი ფული დაუტოვოთ ხალხს, მეტი ფული დაუტოვოთ ბიზნესს, შევქნათ ისეთი პირობა, რომ ინვესტიციები შემოვიდეს ქვეყანაში, ინვესტიციებმა შექმნა სამუშაო ადგილები და ამ ყველაფრის ერთად განვითარდება ის სფერო, სადაც იქნება ბევრი ხალხი დასაქმებული და აღარ მოუწევთ წასვლა და რაღაც ორი კაფეკის ორი თეთრის შოვნა სხვა ქვეყანაში, შეიძლება 10 თეთრ შოულოვენ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ამ ხალხს ურჩევნიათ, რომ მაგაზე ნახევარი შოვნონ, მაგრამ იქნება სახთან, ოჯახთან, მეუღლეებთან, შვილებთან ერთად და თავი იგზონ დაცულად. ანუ ეს ნიშნავს ერთ რამეც, როგორც კერძოდ აღებული პიროვნება მე არსენ კარაპეტიანი მარტო, ამას ვერ შევცვლი. ეს სიტუაცია შეიძლება იმ შემთხვევაში, თუ შეიძლება მთავრობა წავა ოლიგარქიული მართლობა, ანუ ერთი თუ წავა ოლიგარქიული ცენტრიდან წავა რეგიონებიდანაც. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ხო? მოვა ისეთი მთავრობა, დარწმუნებული ვარ და დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს იყოს ჩემი გუნდი პოლიტიკური ევროპული საქართველო და ნიშნავს ეს. აი, რო გავეცნოთ ჩემ პოლიტიკურ გუნდის პროგრამას, ეს არის ზუსტად მიმული იმაზე, როგორ შეიქმნება სამუშაო ადგილები, როგორ დარჩება ეს ხალხი თავის სახლებში, ოჯახებში და აქ ისრომებენ და აქ ისრომებენ. პრაქტიკულად ამისი გაკეთება რამდენად მარტივია, რასაც თქვენ ამბობთ, იმიტომ რომ ასე თეორიულად ეს გუნდიც საუბრობს. ეს გუნდიც საუბრობს, რომ ინვესტიციები უნდა მოიწიოთ, რომ ადამიანები უნდა დაავტოვოთ ქვეყანაში. თეორიულად საუბარი მარტივია, პრაქტიკულად რისი გაკეთება შესაძლებელი და რამდენად მოკლე დროში მოხდება ეს, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამას გავთვლით 20 წელიწადში, შესაძლებელია ეს ამ გუნდებს გააკეთოს და სხვა გუნდებს გააკეთოს. Ну, რა წეხება ამ გუნდს, ძალიან სამწუხაროა ამ გუნდს ხალხი დასაქმება, ინვესტორები ახსენდება წინასაარჩევნოდ და ეს ყველაფერი ერთად გაახსენდათ მართლობის მერვე წლის თავზე. Ну, რა ვქნა ახლა, თავითი პრობლემა, აღარ მინდა ამ გუნდზე საუბარი, რათა ვთვლი, რომ ეს გუნდი არის წარსული, რაღაც მომენტში ძალიან სამარცხვინო წარსული მომავალი ამას მისცემ შეფასებას. როგორ შეიძლება? შეიძლება, იმიტომ რომ მე მაქვს მე და ჩემ გუნდს და ნებისმიერ ძლიერ პროევროპულ ოპოზიციას დღეს საქართველოში აქვს ამის გამოცდილება, კი ჩვენ ეს ერთხელ გავაკეთეთ. კი იყო შეცდომები, გადაცდომები, იყო რაღაც ადამიანის უფლებების ხარჯზე მოხდა ძალიან ბევრი რამე, კი ძალიან ბევრი პროგრესი, მაგრამ ამასობაში ნაკლები ყურადღება მიექცია ხალხის ადამიანის უფლებებს. ამ შეცდომების გათვალისწინებით ჩვენ თუ ერთხელ შევძლეთ იმ უმძიმეს პერიოდში, რაც იყო 2003 წლამდე, მოგესწრებათ და გვახსოვს ყველას, თუ გასულ 2003 წელს რო მოვიდა ჩვენი გუნდი, მაშინ გაერთიანებული გუნდი თავრობაში, რა საქართველო დახვდა, ხო? საერთოდ საქართველო იყო დარჩენილი მარტო რუკაზე, გეოგრაფიულ რუკაზე. ისე არც ეკონომიკა არსებობდა და არც არაფერი და რო გადავხედოთ ზუსტად 3-4 წლის მერე საქართველო იყო ევროპის ერთ-ერთი უსაფრთხო ეკონომიკურად მდგარი და განვითარებადი ქვეყანა. ანუ ეს ერთხელ ჩვენ გავაკეთეთ და დამიჯერეთ უფრო მარტივად და სწრაფ ტემპებში გავაკეთეთ. ამიტომ არის, ბოდიშს დავამთავრებ. კი ბატონო. ამიტომ არის გაწერილი პირველი 100 დღის გეგმა გაერთიანებულ ოპოზიციას ფორმატში. ანუ რას ნიშნავს ეს? ნიშნავს დამოუკიდებელ სასამართლოს, იმიტომ რომ ინვესტორი რო შემოვა, უნდა კონდეს იმის გზობა და გარანტია, რომ არის უსაფრთხო. ანუ არავინ არ მივა და არ შეამცირებს, არ
რაღაც დასაჯავს და ან დაშჯის რაღაცის გამო. ახლა არ გრძნობენ ის ინვესტორები უსაფრთხო თავს. ეს პრობლემას წარმოადგენს ახლა. იცით რა არის, როცა არის ომეგა ჯგუფის მაგალითი, როცა კაცი ევროპაშია და პირდაპირ ამოს თითებზე მიჩვენებდა ვაშბატონი რამდენი უნდა მოიტანო და რამდენი ეგრე ქურდულ ოფშაკში რო თავს მოა თავი მოაქვს რაღაც ერის პატრონად ხო მაგ ფულისფო ბიძინა ივანიშვილს როცა ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის დირექტორი არის დღეს საქართველოსთან გაქცეული და პირდაპირ ფაქტებით და მაგალითებით გვეუბნება როგორც ძალავდა მთავრობა სამთავრობო გუნდი და მართველი პარტია ფულს მეტი რაღა დასტური გვინდა მეტი რაღა გვინდა მაგაზე საუბარი არის გზნობს და ამიტომ მე დარწმუნებული ამარჩევნებს ბიზნესი როგორც სფერო თავის სიტყვას იტყვის. კი ბატონო. პრორუსულ ძალებს უნდა გკითხოთ. პრორუსულ ძალების გააქტიურება ბოლო პერიოდში სამცხე-ჯავახეთში ძალიან აქტიურია. არა მხოლოდ ჯავახეთში, სამცხეშიც რამდენიმე ორგანიზაციაც კი შეიქმნა ჩვენთან გასულ წელს, წლის ბოლოსაც. ისინი აქტიურად თანამშრომლობენ რუსეთთან. სანამ გადაცემას დავიწყებ, გადაცემის დაწყებისას უბრალოდ თქვენ ნახსენთ, რომ დღეს 7 აგვისტოა. რამდენად ესეთი აქტიურები არიან ეს პრორუსული ძალები ჯავახეთში და ამ ხრივ რა შეგვიძლია ჩვენ რომ გავაკეთოთ თქვენი ხედვა როგორია? იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც საუბარი მიდის ხოლმე პრორუსულ ძალებზე, ესეთი მინიშნება არის სამცხე ჯავახეთისკენ. კი, მესმის. კი. და ალბათ ბუნებრივია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი აქედან გადის და შემოდის რუსეთში. პრორუსულ ძალების გააქტიურება პირდაპირ არის მიმბული მთავრობის უნიათობასთან. ეხლა არ ვიფიქროთ ყველაფერს ვაბრალებთ მთავრობას, მაგრამ მთავრობა როცა ხმას არიღებს, როცა იტაცებენ ჩვენ მოქალაქეებს, კლავენ გავიხსენოთ დატულაშვილი, გავიხსენოთ 82-ა, შემოდიან კლავენ, იტაცებენ კლავენ, აწამებენ, მერე კიდე ჩვენ გვიწევს, ანუ როგორც ქვეყანას ხვეწნა რო ცხონებულის გვამი დაგვიბრუნო ცხედარი, ხო? ანუ ეს ნიშნავს, თავრობა არიღებს, თავრობა ახალისებს, ეხლა გინდა დავიღოთ. კი, აი ხშირად რატომღაც ახსენებენ, აი სამცხე ჯავახეთს, ამ ჭრილში რო აი პრორუსული ძალები იქ უფრო არ არის ეგრეთ ამერცმუნეთ, არის სხვა სიტუაცია. პრორუსული ძალა დღეს არის პატრიოტთა თუ ისა პატრიოტთა მარში თუ აი რა ქვია იმას. არ ვიცი რომელ პარტიას. ხო, პარტია არ არის. აი ფიქრობთ რომ ხო, კი ბატონო, ის მარგინალური ჯგუფები, რომელიც ამოფარებული რაღაც რელიგიურ, ეთნიკურ თუ რაღაც აი ფორმულებს თავის ძალადობ ქმედებებს ჩადიან, ხო? ეს არის ქართველთა ქართული მარში გინდათ ბრეგვაძესი, ხო? ანუ რა იყო? პირდაპირ პრო რუსულ და ანტიდასავლურ ნარატივებს გამოაღჟვავნებენ, ხო? ანუ ეს რას ნიშნავს? თავრობის ხმის არამოღების გამო, თავრობის სისუსტის გამო. რატომღაც ახლა ეს რო ჩემთვის უფრო პრორუსული მთავრობაა ვიდრე პროევროპული, მაგაზე ორი აზრი არსებობს, ეს არის ამის დასტურის გავრილოვის ხამე. როცა ადამიანმა გინდათ პირადად გახარიემ და გინდათ თელმა გუნდმა ქართული ოცნების სახით გაიმეტა თავის ხალხი ეს როლა დათხარა თვალები დაახიჩრა გაუბედურა იმის გამო რომ გახარი იმასთან ბოდიში გავრილოვთან დაიწეროს ქულები და ანუ ბოდიში მოუხადა ესე რუსეთს დასაჯა თავისი მოქალაქეები ანუ ფიქრობთ რომ პრორუსული ჯარები ძალები ბოდიში რატომ ჯარები არ არიან გაქტიურებული ჯავახეთში და ამას რაღაცა განსაკუთრებული მოგვარება არ სჭირდება თქვენ მხრიდან და გამოწევას არ წარმოადგენს ხო ამის პასუხი ამის მოგვარების პასუხი არის სწრაფი ძლიერი განვითარება ქვეყნის ანუ თქვენ რო შენიშნავთ ტენდენციას პრორუსული ძალები ანუ ეს პრო ნეგატიური ძალები და მაქტიურდებიან იქ, სადაც არის გაჭირვება, ეკონომიკური სიდუჭირე, სადაც ხალხშია პრიმიტიურად კი არის, მაგრამ ნახეთ, არის გაჭირვება ერთი მხრივ და მეორედ რომ ავიდეთ და შევხვდეთ, მე ახლა ხშირი შეხვედრები მაქვს, გინდა სოფლებში, გინდა ქალაქში ძალიან ბევრ ხალხთან და გაჭირვების ფონზე კიდე არის ძალიან დიდი ენერგია, რომ შეიცვალოს ერთავრო და დიდი მედებს ამყარებენ მომავალ მთავრობასთან, ანუ მომავალ პროევროპულ კოალიციურ მთავრობასთან. და ეს მაინც არის ის შემაკავებელი ფაქტორი, რის გამოც ბოლომდე ვერ ბედავს ვერც რუსეთი და ვერც სხვა ბნელი ძალები. კარგი, გადავიდეთ უფრო ლოკალურ საკითხებზე. ერთ-ერთი ასეთი ადგილობრივი საკითხი არის სოფელში საძოვრების პრობლემა, სოფლებში. ნინოწმინდის არაერთ სოფელშია ეს პრობლემა, მინდა რამდენიმე ინტერვიუ მოვისმინოთ, ინტერვიუები სომხურ ენაზე და ალბათ ეთნიკურად სომეხ მოსახლეობასაც მისთვისაც პრობლემა არ იქნება, ამის მოსმენა უფრო მარტივად გაიგებენ, თუმცა ჩვენი გადაცემა სომხურ ენაზეც ითარგმნება. მოვისმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. Общий гюри паханже эдиге хоги ур жогурта иран кичм лаваз ганасна паучан харцове эстеге 8 тамис кабрин кэц цэнитак ха у гохкиц сах шажа пагвадзе айл азгеров ха вере вишкенен халалли
կոնե մոդիկ տարածքը հատկացնեն ժողովրդի մեր այդ պահանջերը։ Մենք կուզենք փաստ օրենքով, թուղթ թմսիկով, մենք կուզենք որ այդ հողի տարածքները կյուղացոլցեն։ Ու դրանից բացի մենք ունենք քաղաքտարածքներ վերնոր pedagogan է։ Մենք համաձայն ենք այդ նալոգը մուծենք։ Ჩამოთვლის სოფლებს ტამბოვკა, ორლოვკა, გორელოვკა, სათხე და კიდევ არაერთი სოფელი, სადაც არის სათიბების პრობლემა. ეს ადამიანები ამბობენ, რომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ სათიბებს ვიღაცები ეპატრონებიან, ადამიანები, რომლებიც ცოტა უფრო ვიცით პრივილეგირებულები არიან ამ თემებში და მათ აღარ აქვთ საძოვრები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საქონელი ყავთ და ვერ აჭმევენ საჭმელს, ანუ არ აქვთ თივა იმისთვის, რომ გამოკვებონ ისინი ზამთარში. მე გამოვითხოვე ინფორმაცია საჯარო სამსახურიდან და მივიღე ესეთი წერილი, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც 49 წლიანი იჯარით აქვთ აღებული სათიბები. ამიტომ აღარჩებათ ჩვეულებრივ ადგილობრივ მოსახლეობას სათიბები იმისთვის, რომ თქვათ საკუთარი საქონელი გამოგვეპონ. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება აი ამ საკითხის მოგვარება? თქვენი გზა, თქვენი ხედვა როგორია აი ამ საკითხის მოსაგვარებლად? ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ეს არ არის მარტო ერთი სოფლის მაგალითი. ყველა პრობლემა რჩება დიდ პრობლემად, მაგრამ არ დაიწყებ მოგვარებას ამ პრობლემის. ეს აი პროსტო. როგორ შეიძლება დაიწყოს? ფორმულის სახით ვიცოდეთ, ყველა პრობლემა არის პრობლემა, თუ არ იწყება ამ პრობლემის მოგვარებას. რა წეხება ამ ექვს სოფელს, ამ ექვს სოფელს შეგიძლიათ პარათ მიუმატოთ ის 90 სოფელი კიდე ჯავახეთის ყველგან არის იგივე პრობლემა. თქვენ ახსენეთ, რომ აი ვიღაცა პრივილეგირებულს ყავს ეს მიწაღებული იჯარიდან, ისე აქვს მისაკუთრებული ან რაღაცა. კი, პრივილეგიები და ეს იწყება, იცით როდის? როცა აი თქვენ რატო აი თქვენ კი არა აი მაყურებელს მინდა მიმართო ამ შემთხვევაში რატო ფიქრობთ რომ თუ არის სიტყვა ტერმინი ოლიგარქიული მართლობა ეს ეხება არ თბილისს ან ქუთაისს ეს იწება თბილისში და ეს მეორე გავლენას ახდენს რეგიონებში სოფლებში და კერძოდ მოდის იმ პრობლემის სათავეში დგას ეს ოლიგარქიული მართლობა რას ნიშნავს ეს რო გადავხედოთ ამ მიწების ფლობელებს ან ვისაც აქვს აღებული იჯარით 99.9% იქნება დარეგისტრირებულ ან საჯარო მოხელეებზე, დაახლოებულ პირებზე, ნეპოტიზმია ჩვეულებრივი, ან საკრებულო, ან გამგეობა, ან სოფლის წმუნებული, ან დებუტი. ყველას აქვს რას თავის წილი, ეგრეთ წოდებული ამ მიწების და ამ წილის ხარჯზე ამას შემდეგ ამუშავებენ თუ აშანტაჟებენ და ამუშავებენ არჩევნებზე ჩვეულებრივ აგიტატორებად. დღეს ქვეყანა არის ქცეული, არ არის საჯარო მოხელე, არის ერთი მართველი გუნდი ძალიან რამდენიმე ადამიანიდან შემდგარი და დანარჩენი არის ამითი აგიტატორები სხვა აი არ არის მაგა ამას ქვია რა ქვია ჩამოშლილია სახელმწიფო სტრუქტურები და რაც მითხარით მოგვარებასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოგვარების გზა არის ძალიან მარტივი და ერთი. უნდა ჩატარდეს მიწის რეფორმა, უნდა აიღწეროს ყველა მიწა, რომელიც არის სახელმწიფო საკუთრებაში, უნდა გადავხედოთ, არ შევწვეთ ამ სიტყვას და გადავხედოთ ყველა იმ იჯარას თუ ხელშეკრულებას, რამდენად კანონიერად არის გაცემული. მე რატომღაც დარწმუნებული ვარ, როცა ღრმა ჩავიხედები, ძალიან ბევრს აღმოვაჩენ და მიწების იჯარებში, საბუთებში და ამის შემდეგ უნდა იყოს განაწილებული. ეხლა არ მინდა ვიღაცა იყოს რავი ვიღაცას წავართმევ არა აქ არის კანონით უნდა იყოს რეგულაციები მისაღები ანუ თუ კაცი ცხოვრობს ეხლა ავიღოთ მაგალითი კაცი ცხოვრობს ჯავახეთში ახალქალაქის მუნიციპალიტეტზე სოფელ აბულში წარმოგიდგენია რომ 3000 მეტრზე ზღვის დონიდან ცხოვრობს თუ ამ კაცს არ აქვს მიწა არ აქვს საშუალება რომ მოუაროს თავის საქონელს და როგორ უნდა იცხოვროს და საქართველოს სიძლიერე რატო თქვი მე ჩემ გამოსვლაში თუ გინახიათ რომ მე გპირდებით მომავალ ძლიერ საქართველოსში ერთ-ერთი უძლიერესი კუთხე იქნება ჯავახეთი და ჯავახეთი იქნება ძლიერი თავისი ეკონომიკით, თავისი სოფლის მეურნეობის განვითარებული სიტუაციით და სოფლის მეურნეობით. ეს ნიშნავს, რომ ყველა გლეხს, ვისაც აქვს სურვილი, რომ იშრომოს, განვითაროს თავისი ფერმა და ეს რაღაცა მეურნეობა, უნდა კონდეს საშუალება თანაბარი. კი მესმის, რომ თანაბრობას მე არ ვამბობ ისეთ თანაბარი, აი ერთ წავართმევ და მეორეთ მივცემთ, არა. არის ჩასახედი ყველა ამ ხელშეკრულებაში, არის მიწის რეფორმა ჩასატარებელი, სადაც ჩვენ აღმოვაჩენთ ძალიან ბევრ თავისუფალ მიწას, რისი საშუალებითაც მე მგონი ძალიან ბევრი პრობლემა მოგვარდება. ანუ ეს არის თქვენთვის გადაჭრის გზა. მე მინდა გვეწურება გადაცემის დრო და მე მინდა არ გამოგვჩეს ეკომიგრანტებიც, რომლებიც ცხოვრობენ ესევე ჯავახეთში აჭარიდან გადმოსახლებულები არიან, ისინიც ასევე უფლებოდ არიან დარჩენილები. ყოველ შემთხვევაში თვითონ ასეთვლიან და ამბობენ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა აქვთ. მოუსმინოთ ერთ-ერთ მათგანს და შემდეგ უკვე ვისაუბროთ. ორი ათასობაცი ჩამოსახლითაგან ეკომიგრანტები ეროზირების ამბავით და დღემდე უკვე 13 წელი ახანე ვართ და
ორი გექტარი მიწა გვაქვს და არც სახლი გაფორმებული და არც მიწა და არც არაფერი. ერთეულებს აქვს აღებული ქართველს საქართველოში მიწა ენატრება. სხვაში რომ თევზია და წყალი სწურიოდეს, ისეთი ვარ ჩვენა ქართველები ამ გარალოგაში. დაუბრუნდით ეთერში, ვისაუბროთ ეკომიგრანტების პრობლემებზე. ვერ იკანონებენ მიწას, ვერ იკანონებენ სახლებს, ფიქრობენ რომ არიან რაღაცა სტუმრად მოსულები აი ამ ტერიტორიაზე. მე ვიცი რომ იცნობთ თქვენ მათ პრობლემებს, იმიტომ რომ თქვენ 2012 წლამდე მუშაობდით რეგიონულ სამმართველოში. ნინოწმინდის რეგიონულ სამმართველოში. რა ხდება ამ პრობლემასთან დაკავშირებით და აი ამისი მოგვარება როგორ შეიძლება მათ თუ შეუძლიათ რომ დაიკანონონ ის მიწა და ის სახლი სადაც ცხოვრობენ? იცით რა, მე მიყვირს ერთი რამის, კი ყველაფერს აქვს რა ვიცი თავისი მაქსიმუმი, ხო, მაგრამ უნიათობოს რომ არ აქვს მაქსიმუმი ქართულოსნებას, რატო გეტყვით? არ ფიქრობ პროსტა, აი უბრალოდ ვაბრალებ რამეს. არა, ამ ხალხს ნიტორთ ამ ხალხის პრობლემებს ვიცნობ, ამ ხალხს პირადად ვიცნობ ყველას, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მათგანს, აი მე რომ მუშაობ, იმ დროს მოუწია გადმოცემა სახლების გადაცემა მიწების და რაღაც პრიმიტიული იმის შექმნა, რომ ეს ხალხო იცხოვროს და იშრომოს ნინოწმინდაში. რატო უნდა იგზოს საქართველოს მოქალაქემ საქართველოს ტერიტორიაზე ნებისმიერ რეგიონში თავის სტუმრად? ხო, ეს სამარცხვინოა. სამარცხვინო მთავრობისთვის 8 წელს გადმოვიდნენ ეს ადამიანები. არა, ზოგი გადმოვიდა. არა, რატომ ვერ დაიკარგა? ზოგი გადმოვიდა, არა, ეგრე არის ყველას არ აქვს გადაფორმებული. არის გადაფორმებული ბევრი ნაწილი, იმიტომ რომ ბევრი ნაწილი წამოვიდა ამ ხალხის, აი 2010-ის შემდეგ, 11-ის შემდეგ, მაგრამ აქ არის სხვა პრობლემა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ აი კი ჩვენ გვინდოდა დავიწყეთ პროცესი და რა წეხება, რატო არ დაუკანონდა? თუ სახელმწიფო აძლევს ეკომიგრანტი, ანუ ზოგი სახლი დაენგრა, ზოგი სახლი ისე დაუზიანდა, რომ ფიზიკურად არ შეიძლება იყოფნა, სახელმწიფო თუ ზრუნავს, თუ აძლევს ამ სახს, თუ აძლევს მიწას, მე ვერ ხედავ იმ პრობლემის გადა, რატო არ არის, რა ბარიერი შეიძლება შეექმნას ამ ხალხს, რომ არ დაუკანონდეს მიწა, არ დაუკანონდეს ის სახლი, ხო? კიდევ ერთხელ გიმეორებ, არ მინდა გავემეორდე და ისევ იმ მაგალითს მოგიყვანთ, ხო? კაცი წამოსულია აჭარიდან, ხო? ხვდებით, აი მაგალითისთვის ვამბობ, აჭარა. წამოსულია ნინოწმინდაზე 2015-ზე, სადაც 8 თვე ზამთარია, 2 თვე შემოდგომა და რაღაც ამ ხალხს ჩება 2 თუ 3 თვე იმის გამო, რომ რაღაცა იშოვნონ, ხო? აქ ცხოვრობს, აძლიერებს აქ საქართველოს, აძლიერებს თავის შრომით და აქ კიდე სახელმწიფო უქმნის ბარიერებს. ეს მოგვარდება ძალიან მარტივად. ეს ადამიანი ხო აძლიერებდა 2008-დან 2012 წლამდე ამ საქართველოს, ხო? ამ პერიოდში რატო ვერ მოხერხდა მაგალითად კონკრეტულად ამ ადამიანისთვის ეს გარკვეული? ეხლა მე კონკრეტულად ამ ადამიანის პრობლემა. ეს ადამიანი არც პოლიტიკურ პარტიას არ დანაშაულებს ამაში, უბრალოდ ამბობს, რომ სჭირდება დაკანონება. აქ არაფრის შუაშია პოლიტიკური პარტიას ან დანაშაულებს, ან არ დანაშაულებს, კი ბატონო ბოდიშით. აქ არის სხვა პრობლემა, ძალიან ბევრი პრობლემა, რომ ვერ მოგვარდა სამწუხაროდ, ზოგი ვერ მოვასწარით, ზოგი ვიყავით გადართული შეიძლება უფრო სხვა მიმართულებებზე და ამის შედეგი იყო, რომ იმის გამო, რომ ბევრი პრობლემა არ იყო მოგვარებული, დღეს ვარ ოპოზიციაში. კი, ვიცი, ძალიან ბევრი პრობლემა მოგვარდა, ამ ხალხს დაურიგდა სახლები, დაურიგდა მიწები და გაიკეთებინა ხო ოცნებას, 8 წელი მართლობაშია და თქვენ თუ საუბრობთ 2008-დან 10-მდე, კი ბატონო, იქ იყო 2 წელი და ბევრი რამე გავაკეთეთ და ბევრი სამწუხაროდ ვერ მოვასწარით. ამის შედეგი იყო მე გადასვლა ოპოზიციაში, იმიტომ რომ ხალხმა თქვა რაღაც თავის სიტყვა. და ქართული ოცნება არის 8 წელია ქვეყნის მართვაში და მოვიდა ზუსტად იმ დაპირებებით, რომ აი ესენი ბჭალებში არიან ცუდები და ვერ გააკეთეს, ჩვენ ძალიან მალე და ადვილად მოვაგვარებთ. მე ამ თქვენი ეთერის საშუალებით მივიდა მიმართო არა მარტო ეკომიგრანტებს, არამედ მთელ საქართველოს. ამასობაში დავიწყებ მიმართვას მთავრობისგან. კამერას უყურებ იმ კამერას თუ. კი. არა. გაჩნია როგორ განცხადებას გააკეთეთ. არა, არანაფერი ისეთ აგრე მე ხო მე მიცნობ და იცით რომ მე მინდა ერთი რამე ვუსურვა მთავრობას. მშვიდად გადავიდეს ოპოზიციაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ისწავლის ოპოზიციაში ყოფნისას. თავისთვისაც იქნება სასარგებლო. კი, თავისთავად. მეორე, მინდა მიმართო როგორც ეკოემიგრანტებს, ისე მთელ საქართველოს. ძალიან დიდი გეგმები გქოს. ყველა თქვენთაგან ის პრობლემად ვიცნობთ წვრილმანებში და მე პირადად ჩემო ნინოწმინდელებო და ახალქალაქელებო გპირდები თან თქვენ მიცნობთ მე. ეს თქვენი პრობლემა პირველ წელს იქნება მოგვარებული და მექანიზმი არის ერთი შრომა. კი.
ბატონო, ბოლო კითხვას დაგისვათ ბატონო არსენ, იმ დღესოდესაც თქვენ დაგასახელეს მაჟორიტარ დეპუტატად, 3 აგვისტოს იყო ეს ოფიციალური წარდგენა, რომელიც მიმახსოვს, ამავე დღეს დილით ვანო მერაბიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ ეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არ იქნება, პარლამენტში არ შევა, არც პროპორციული სიტა, არც მაჟორიტარი არ იქნება. მე მახსოვს ჩვენი საუბარი, როცა გავიგეთ თავიდან, რომ ვანო მერაბიშვილი უნდა ყოფილიყო მაჟორიტარობის კანდიდატი, მე თქვენ ჩაგწერე და თქვენ თქვით, რომ ის იქნება უკონკურენტო რეგიონში და ის აუცილებლად მოიგებდა არჩევნებს, თუმცა მან უარი თქვა. როგორც ფიქრობთ, როგორ შეფასებით მის ეს გადაწყვეტილებას? რატომ ითქვა უარი? მე ვიცი, რომ თქვენი პარტიაც უჭერდა მას მხარს, ის თუ მიიღებდა მონაწილეობას არჩევნებში, თქვენი პარტია დაუჭერდა სამცხის ოლქში მას მხარს. რა წეხება? მე სხვაც მაქვს ნათქვამი, რომ ვანო მერაბიშვილი გამოსulis, რომ გითხეთ, არა მარტო ერთ რეგიონს ჭირდება, არამედ მთელ საქართველოს. კი ბატონო, ეს დავამთავროთ. კი. მეორე, რა წეხება, რატომღაც იცით რატო? სამწუხაროდ შეიქმნა შტაბეშტილება ამ 8 წლის განმავლობაში, თუ კაცი არ არის პოლიტიკაში აქტიური, ანუ არც არის მაჟორიტარი და არც არის სიაში, რატომღაც ის არის ჩამოშორებული პოლიტიკას, მაგრამ ანუ მერაბიშვილმა, მე მგონი, თავის პოზიცია გამოხატა თავის პოსტში. რა წეხება, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება? ნუ შეგიძლიათ გითხოთ მას. რა წეხება, ვანო მერაბიშვილს თუ მეკითხებით, არ დავტოვებ უპასუხოთ. ვანო მერაბიშვილი არის ის პიროვნება, რომელიც ძალიან ბევრ დარგში შეიძლება გააკეთებს, შეიძლება დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ დარგში გააკეთებს უფრო მეც, ვიდრე კერძო აღებული ერთ რეგიონისთვის, იმისთვის, რომ ქართული ოცნება დაასრულოს პოლიტიკური მართლობა ამ ქვეყნის და გადავიდეს ოპოზიციაში. და ვანო მერაბიშვილი, მე ვიცნობ, არის მებრძოლი, არის ძალიან რაღაც, იცით, როგორ მენეჯერია განსაკუთრებული, ხო? და ამ ნიჭს გამოიყენებს, დარწმუნებული ვარ იმ ბრძოლაში. და ბრძოლა სად იქნება, რომელ ველზე? ველი გვაქვს ერთი, ჩამოვაშოროთ რუსი ოლიგარქი და სად იბრძოლებს? ეს თავის გადასაწყვეტია თავის პოლიტიკური გუნდის და მე მგონი, თუ კითხავთ, პასუხსაც მიიღებთ. მადლობა პასუხისთვის, წარმატებები თქვენ, ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეთყვი, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ევროპული საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არსენ კარაპეტიანი. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იქნება ჯავახეთში, ახალქალაქი ნინოწმინდის ოლქში. მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, მომავალ გადაცემაში ახალ კანდიდატს გაგაცნობთ. მადლობა, რომ გვისმენთ და გვეყურებთ. ნახვამდის. ნახვამდის.